მოგესალმებით, დიდი ხანია ვიდეო არ ჩამიწერია და ჩვენ ისე უხდებით ერთმანეთს, ქსოვის არხზე და ვაგრძელებთ თქვენთვის ქსოვის გაკვეთილებს. დამწყებთათვის დღევანდელ გაკვეთილში თქვენ ნახავთ, თუ როგორ ხდება ყაიზნახით ქსოვა, თვლების მომატება, თვლების მოკლება შიგნით ნაქსოვში და ეს ნაქსოვი უნდა იყოს სიბრტყეზე. გესმით? სიბრტყეზე. ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ სიბრტყეზე იქნება ქსოვილი, ჩვენ დაგვჭირდება შიგნით თვლების მომატება და ხან მოკლება. ნეტა რა უნდა იყოს ასეთი ქსოვილი, ხო? რა თქმა უნდა, ბერეტი. ჩვენ დღეს მოვქსოვთ ბერეტს. აი ასე, თვლების შიგადაშიგ მომატებით და როცა საჭიროა მოკლებითაც. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ ეს საკითხი, თუ როგორ იქსოვება. აი მაგალითად მაგიდაზე დასაფენით შეიძლება მოიქსოვოს ასეთი მეთოდით, ასეთი პრინციპით, შიგადაშიგ თვლების მომატებით. ბრტყელი ესეთი ქსოვილი და ხო, მოკლედ ვიწყებ ბერეტის ქსოვას თქვენთვის. ჩვენ დაგვჭირდება ყაიზნახი, ეს არის სადღაც 2.5 ზომის ყაიზნახი. შეგიძლიათ თქვენ უფრო მცირე ნომრის აირჩიოთ ყაიზნახი, მაგრამ მე მჭირდება ეხლა აი ეს. და დავიწყოთ ეხლა. და ეს ძაფი. ძაფი ესეთი. არის ესეთი წვრილი სხვადასხვაშორის. დავიწყოთ, სადღაც მოვქსოვოთ ესე 6 თვალი. 1 2 3 4 5. საკმარისია? არა, 6-იც იყოს. აი 6. 6 საჰაერო თვალი მოგვსოვე. შემდეგ აი საჰაერო თვლები გადავაერთოთ ერთმანეთთან. აი ესე. გადავაერთოთ. აი ესეთნაირად, მეგონი კარგად ჩანს, ხო? და ამ ორ თვალში გამოვიყენოთ 1 თვალი. აი ესე. გამოვიყენეთ 1 თვალი. შემდეგ მე ახლა ამ ბერეტს მოვქსოვ ნამატი თვლებით. ნამატი თვალი რას ნიშნავს? ჩვეულებრივი თვალი არის აი ესეთი, ნამატის გარეშე რომ ამოიყვანთ, ხო? ეს ალბათ გეცოდინებათ. მაგრამ ნამატიანი თვალი არის ასეთი. ნახეთ, აი ეს არის ნამატი და ჩავუყაროთ. ჩავუყაროთ, ამოვიყოთ. ამოვიყვანოთ თვალი და შეხედეთ, ნახეთ, ნამატიანად გამოვიყვანე ახლა და აი ესე. მოიქსოვა 1 თვალი. შემდეგ ახლა ნახეთ, შეხედეთ აქ თითქოს საჭიროებს თვალის ჩამატებას. საჭიროებს თვითონ ნაქსოვი ითხოვს, იმიტომ რომ ეს დაწვენილია ეს თვალი. მე თან გასწავლით ხრიკებს და რომ გაგივითარდეთ ალღო, თუ რა დროს უნდა ჩამატოთ თვალი იმისათვის, რომ ბრტყელი ნაქსოვი მოიქსოვოს. აი აქ ეს თვალი არის დაწვენილი. ამისათვის თითქოს ითხოვს, რომ აქ ავაშენო, ამოვაშენო კიდევ 1-2 თვალი. ორი არა, 1 დაჭირდება. ნახეთ? კიდევ ვაკეთებ ნამატს, იმიტომ რომ ნამატიანი თვლები ვქსოვ და იგივე თვალში შემყავს ყაიზნახი, იგივე თვალში და გამომყავს აი ესეთი ნამატიანი თვალი. ხედავთ, ნახეთ? ეს არის ნამატი, ეს არის თვითონ თვალი. ნამატიანად გამოვიტან ახლა ამას და გამოვქსოვ. აი ესე. მოვქსოვი მეორე ნამატიანი თვალი, 1 და 2. მაგრამ კიდე ვითხოვს აქ დამატებას. კიდე ვითხოვს, იმიტომ რომ არ არის სწორად, უნდა გავასწოროთ ჩვენ ახლა. კიდე ვითხოვს მესამე თვალსაც. ესე გავაკეთოთ და კიდევ ჩავუყაროთ. ისევ ამაში. ისევ ამაში ჩავუყრი და ამომყავს ნამატიანი თვალი. აი ეს. ხედავთ, მე მგონი რომ უკვე სწორდება, ნახეთ? აი ესეთი აღარ არის, უფრო ასე გახდა. ეს თვალი. შემდეგ შეიძლება გადავიდე აი აქ. აი აქ გადავიდე მაგალითად. კი ბატონო, გადავალ აქ და მოვქსოვ ნამატიან თვალს. ესე. ეხლა აქაც თხოულობს კიდევ, რომ გავასწორო ეს თვალი, ისევ გადაწვენილია იქითკენ. კიდევ ითხოვს. ეხლა რატო ვაკეთებ ამას? რატომ ამომყავს იგივე ადგილიდან კიდევ სხვა თვლები? კიდევ ვიმეორებ იმისათვის, რომ ნაქსოვი არ იყოს აი ესეთი მოჭერილი და ჩვენ გვინდა რომ იყოს გაშლილი. გესმით? გაშლილი ჰორიზონტალურად, აი ესე. სწორად, სწორად.
ვაკეთებ კიდევ ნამადს და ისევ ჩამყავს აქ აიზნაღი და ამომყავს თვალი. გამოვიყვან ახლა ნამადსა და თვალში ერთ თვალს და ამ ორ თვალს ერთად ვქსოვ. მე გონი ხედავთ რომ კიდე ვითხოვს აქ დამატებითი თვალის ამოყვანას. კი ბატონო, ამოვიყვანოთ, რა პრობლემაა? ამოვიყვანოთ, აიზნაკი ჩვენს ხელთა ძაფიც. ამოვიყვანოთ. უბრალოდ ეს პრინციპი უნდა დაიცვათ, რომ სანამ არ გასწორდება აი ეს თვალი ვერტიკალურად შემდეგ თვალთან მიმართებაში, მანამდე უნდა ჩაამატოთ და ჩაამატოთ. საჭიროებს კიდევ ნახოთ, აბა შემდეგი თვალიდან უნდა ამოვიღოთ ახლა. აქ ორი თვალი, ორ თვალში შევიყვანოთ აი ესე და ამოვიყვანოთ ესე თვალი. ეს ერთი საჭიროებს აქ კიდევ დამატებით თვალს. მიყურეთ და ისწავლეთ. არ ვიცოდი თავიდან ეს ყველაფერი, გამოვიმუშავე პრაქტიკიდან. რა როგორ სად რამდენი უნდა ჩავუყარო, რამდენი უნდა ამოვიყო, რამდენი თვალი იმისათვის, რომ გამოვიდეს აი ესეთი სწორი ნაქსოვი, მაგიდაზე დასაფარებელი. მაგრამ მე ახლა მაგიდაზე დასაფარებელს კი არ ვხსოვ, მაგრამ არამედ ბერეთს. ხო, მე მინდა ბრტყელი ესეთი ზედაპირი მრგვალი. შემდეგი თვალი ჩავუყაროთ და ამოვიყვანოთ აი აქ. შემდეგ თვალში ჩავუყარე და ამოვუყარე. ოიმე. დიში. აი ესე. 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 როგორც ხედავთ, აქაც ითხოვს კიდევ დამატებითი თვალის ამოყვანას. ჩავუყაროთ. აქ შემეძლო მე, რომ აქედანაც ამომეყვანა თვალი, ხო გესმით? და ბოლოს იქნებოდა რაღაცა ესეთი წრე მზესავით. მაგრამ რა ვიცი ახლა ასეა ვარჩი, იმიტომ რომ გაჩვენოთ რომ თითო თვალიდან როგორ ხდება 2-3 თვალის ამოყვანა. ანუ დამატებითი თვლების ამოყვანა. ოი ბოდიში, აქ ნამატი დამავიწყდა. აი ესე. ზოგჯერ შეიძლება დაგვავიწყდეს ნამატის გაკეთება, არ არის პრობლემა. მოარღვევთ ხელ ახლა მოგსოვთ. ხედავთ, ნახეთ, უკვე ეს მოიქსოვა. აქაც კიდევ გადახრილია ეს თვალი. ითხოვს დამატებით თვალს, აშკარად ითხოვს. ეხლა ნახეთ რა ხდება. აქ მე შემიძლია რომ ეს აქედან მივუმატო. გესმით? შემიძლია რომ აქედან მივუმატო, დაუშვათ კიდევ ორი თვალი მივუმატო და აი მოვედი აქამდე. და აქ ამოვიყვანო. მაგრამ ის უკვე სხვა ორნამენტი გამოდის, ხო გესმით? გავაკეთოთ ნამატი და ისევ ჩავუყაროთ აქ. მინდა ახლა, აი, ვცდილობ რომ ამოვიყვანო, აი ამოვიყვანე. ოი, მაგრამ აქ ნამატი არ გამიკეთებია. აი ესე. ეს არის პირველი ვარიანტი დაწყების. გავაკეთოთ ნამატი, ისევ შემყავს ამ ორ თვალში. შემობატონებო, გამომყავს თვალი ესე. ხედავთ, ნახეთ, აი როგორ იქსოვება. ისევ ვაგრძელებ ესე. გასწორდა ეს თვალი და არ ითხოვს აქ ახლა დამატებით თვალს. მაგრამ მოდით მაინც სასურველია ჩავამატოთ აქ, რატომ იცით? ნახეთ, გადაბმის ადგილია აი ეს და პირდაპირ აქ რომ გადავიდე, ნახეთ რა ხდება, პირდაპირ აქ რომ გადავიდე, მაშინ აი აქ დიდი სივრცე რჩება. დებით, აი გავაკეთებ და გაჩვენებთ ახლა. შეხედეთ. აი დიდი სივრცე, დიდი სივრცე აქ. ამიტომ შევავსოთ, ხო, ეს შევავსოთ. ნუ რაღაცა ესეთი
ის არის, რა ქვია, თვალის ამბავია, თვალი უნდა იყოს გავარჯიშებული. აი ნახეთ, შევავსე. შევავსე, მაინც დამჭირდა ერთი დამატებითი თვალი, აი აქ. რო შევსებულიყო ეს სივრცე. ვაგრძელებ ახლა შემდეგ ქსოვას. გავაგრძელოთ. ეს უკვე მეორე რიგია. ეს უკვე მეორე რიგია. ნახეთ ახლა, ახლა უნდა გაჩვენოთ, ეს ხო არის ბრტყელი? ხო არის ბრტყელი? საკმარისია დავარღვიო ეს წესი, რომ არ ჩავამატო და ნახეთ რა მოხდება ახლა. შემდეგ თვალში ამოვიღებ თვალს. კიდევ შემდეგში ამოვიღებ თვალს ისე, რომ არ ჩავამატო. და ხდება რა? აღარ არის ბრტყელი. აღარ არის ბრტყელი, გესმით? აი, გამოვიდა ახლა ესე. ახლა მოვარღვიოთ ეს ორი თვალი და ვაგრძელებ ისევ ჩვენი წესით. ჩავამატოთ აქ თვალი. შეგახსენებთ, ვქსოვთ ბერეთს, ეს არის დასაწყისი. დაინახეთ ხო, სადაც ჩავამოტე. აი, კიდე ჩავამატებ ახლა. კიდევ გიმეორებთ, რატომ ვახტენთ ჩამატებებს? იმიტომ რომ ბრტყელი ნაქსოვი გამოვიდეს, ბრტყელი სიბრტყეზე. შემდეგ აქ. ჩავამატოთ აქ თვალი, რომ არ მოიჭიმოს ნაქსოვი. ჩავამატოთ აქ. ცოტა მოიქაჩა, რაღაც აი ეს ეტყობა, სადღაც დავაკელი. მე მგონი აი აქ დავაკელი, მე მგონი სადღაც. მაგრამ არა უშავს, ეს მაინც ესე გამოვა, სწორი. შემდეგ აქ. ესე იგი ფაქტიურად გამოდის თითო თვალში ორი თვალი. ორი თვალის ამოყვანა იმისათვის, რომ სიბრტყეზე მოიქსოვოს ქსოვილი. ჩემ გამოდის, რომ აი ეს რიგი სულ ყველა ასე მოვქსოვეთ. თითო თვალში ორ-ორი თვალი. ესე ითხოვს ნაქსოვი. ესე ითხოვს. უფრო მეცაც ითხოვს, იმიტომ რომ ნუ რაღაცა ესე ჭიქასავით მოდის. ნახეთ. გან ბევრი არაფერი. ოდნავ. ხძლოგო კინას გავს არა? ლოგო კინას გავს აშკარად. შემდეგ, ესე იგი, თითო თვალში ვქსოვთ ორ-ორ თვალს. ესე იგი, ეს არის დაწყების პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტსაც გაჩვენებთ. მეორე ვარიანტი, არ ვიცი, ღირს თუ არა იმ ვარიანტის ჩვენება, რატომ იცით? აი, რა ქვია მას? საჰაერო ჯაჭვი ხო იყო? საჰაერო ჯაჭვზე ხდება ესე ამოხვევა. და უფრო ლამაზად ჩანს აი ეს წვერი. მაგრამ არც ეს არ არის ცუდად. ჩვეულებრივად ეს გამოვიდა როგორც აი ესეთი. და მე ბოლოს ბერეტის თავზე გავაკეთებ და ეს კუნძულას.
მედია კარგად ჩანს ყველაფერი. მოდით მე ახლა ცოტა ხანს გამოვრთავ ვიდეოს და ცოტა ხანში ისევ გავაგრძელოთ. ჯერ ასე ვაგრძელებთ. თითო თვალში ამომყავს ორ-ორი თვალი. და გამოდის აი ესეთი ნაქსოვი ბრტყელი. ასე ვაგრძელებ ჩემო მეგობრებო და ესე იგი ვაგრძელებ სანამ არ დამჭირდება ცვლილებები. აი ნახეთ ახლა. ესე იგი უკვე მეორე რიგია, აი ესეთნაირად ვხსოვრო. ერთ თვალში ამომყავს ორ-ორი თვალი, ერთი თვალი, ორი თვალი. გესმით? აი ყველგან არის ამოყვანილი ორ-ორი თვალი. ეხლა მე უნდა ვიყო ფრთხილად, რომ პირიქით ზედმეტი არ მომივიდეს. ზედმეტი. იმიტომ რომ ნაკლებობის შემთხვევაში აი ესე მოსდის. ნაკლებობის შემთხვევაში, მაგრამ მეტობის დროს კიდევ უფრო დაიგოფრება. შეიძლება დაიგოფროს, როგორ გითხრათ, აი უფრო ბევრი იქნება, გესმით? აი ესეთნაირად. მაგასაც გაჩვენებთ რა დაემართება. აი მაგალითად ბევრი მომივიდეს თვლების ამოყანა, ხო? ნახეთ. ჯერ ისე შესამჩნევად არ იქნება. გაჩვენებთ. ნახეთ, შეხედეთ, უკვე თვითონვე მიჩვენებს. თვითონვე მიჩვენებს, გადაიხარა თვალი იქითკენ. გადაიხარა. როცა აკლია თვალს, როცა საჭიროებს ერთი თვალიდან ორი თვალის ამოღება, მაშინ არის მარჯვნივ გადახრილი. და როცა უკვე ბევრია, ანუ როცა გადაჭარბება ხდება, მაშინ აქეთ არის უკვე გადმოხრილი. ნახეთ ახლა, კიდევ ვაგრძელებ ახლა და ბა რა მოხდება. თუ მე არ მივაქცევ ამას ყურადღებას, რა მოხდება? თვლების სიჭარბის გამო. გადაჭარბებული თვლების ამოღებით ნაქსოვს რა დაემართება? და რატომ უნდა ვიყოთ ფრთხილად? ფრთხილად რა ახლა? თვალზომით, თვალი რო შეხედავს, მიხვდებით იმ წუთში, რომ აი იქ არის უკვე ზედმეტი თვლები. აი ნახეთ, უკვე თითქოს ზედმეტია, მაგრამ ჯერ არ ემჩნევა იმდენად. კიდევ შემიძლია, რომ თითო-თითო თვალში ამოვიღო ორ-ორი თვალი. შემიშალა. აქ შემიშალა. Ну, პრინციპში აქ შემიძლია ერთი თვალი ამოვიღო. მაგრამ მე ხომ მინდა თქვენ გაჩვენოთ, რომ თვლების სიჭარბის შემთხვევაში რა მოსდის ნაქსოვს. ნახეთ ახლა დააგვედით რა მოსდის ნაქსოვს. უკვე ზედმეტი გამოვიდა ეს თვლების ჩამატება და ითხოვს რომ თავი შევიკავოთ უკვე, ხო? ასეთი მომატებების აღარ არის მეტი საჭირო. და ახლა ვაკეთებთ ასეთ რაღაცას. აი ჩვეულებრივად აქ აღარ ჩავამატებ და ჩვეულებრივად შემდეგ თვალში ამოვიღებ თვალს და გავაგრძელებ ასე მანამ
სანამ არ მომთხოვს კიდევ ჩამატებას, ხო ხვდებით? აი ვაგრძელებ ჩვეულებრივად და როგორ მივხვდები? როგორ მივხვდები, ეს უკვე ვიცით. უნდა იყოს თვალი გადახრილი მარჯვნივ და თითქოს თქვენ კარნახობთ თვალი, რომ აი აქ ჩაამატე. ეხლა ამ შემთხვევაში ჯერ კიდევ არ ითხოვს. ვაგრძელებ. ნახოთ ერთი, ნახოთ როდემდე ეყოფა ეს წამატებული თვლები აქ. შეგახსენებთ, რომ ვსოვ ბერეტს. ეს არის ბერეტის დასაწყისი და იქსოვება ესეთი ბრტყელი ნაქსოვი. ასეთი სტილით იქსოვება მაგიდაზე დასაფარებლებიც. ბრტყელი ქსოვილი. და ვქსოვთ მრგვალად. ესე მოვქსოვ და შემოგიერთდებით, როცა მოითხოვს თვალი ჩამატებას. აი ნახეთ, თითქოს ნაქსოვი რაღაც აი ესე თასივით ხდება უკვე. იმიტომ რომ მე დავიწყე ჩვეულებრივად თვლების ამოყვანა მატებების გარეშე. აი აქედან დავიწყე. არა, აი აქედან დავიწყე, ხედავთ? აი და უკვე მოიღუნა თითქოს, აი თეფშივით გაჩვენებთ აქედან. აქედან გაჩვენებ და ინახეთ, უკვე ღმა მხრიდან ჩანს უფრო კარგად. თეფშივით მოიდრიკა. იმიტომ რომ დავაკელი სადღაც, ხო? მატება, დავაკელი. ეს არის ამის ნიშანი. ეხლა უკვე შემიძლია ჩავამატო იმისათვის, რომ გასორდეს და ისევ სწორი სიბრტყე შეიქმნას, ასე ვთქვათ, ამ ქსოვილზე. ჩავამატოთ, კი ბატონო. აი ესე. აქაც თითქოს მოითხოვს უკვე, ნახეთ, აი ცოტა გადაიწია თვალი, გადაიხარა მარჯვნივ და აქ შეგვიძლია ჩავამატოთ ერთი თვალი. და ვაგრძელებთ ასე. აი, ხედავთ, გასორდა. აღარ არის ისე თეფშივით. გასორდა ნამდვილად ერთ სიბრტყეზე. აი ესე. ძალიან ლამაზი გამოდის. შემიძლია ერთი ჩავამატო კიდევ თუ არა? არა, ჯერ არ არის თვალი ისე შესამჩნევად გადახრილი, რომ მთხოვდეს აი აქ ჩავამატო. არ არის ჯერ გადახრილი, ამიტომ ვაგრძელებ ისევ ქსოვას და თან რა თქმა უნდა სიბრტყესაც ვუყურებ და ვამოწმებ. აჰა, აი ისევ მოიღუნა, აი ისევ თეფში გაკეთდა. აქ ისევ საჭიროა ხო ჩამატება. ჩავამატოთ ესე. გასწორდა. აი სიბრტყეზე გასწორდა. ხედავთ? ესე. ხედავთ, როგორი ნაქსოვი გამოვიდა.
ცოტაც მივუმატოთ ერთი ორი რიგი და შემდეგ უკვე გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. აი ესეთი სტილით ვქსოვთ და ვქსოვთ. მე მგონი მიხვდით ხო პრინციპს, როგორც იქსოვება აი ესეთ სიბრტყეზე ქსოვილი. ამ პრინციპით შეგიძლიათ მოქსოვოთ მაგიდის გადასაფარებლები აი ესეთი მრგვალ სტილში, აგრეთვე ბერეტები, ქუდები. პრინციპში ქუდიც ასე დაიწყება. აი ეს ნახეთ, როცა ვქსოვთ. ცოტა ხანს გავწყვიტავ ვიდეოს და შემოგირთდებით. მივაღწიე გარკვეულ ზომას და მეტი უკვე აღარ არის საჭირო. მე ხომ ნიმუშს ვქსოვ და უფრო დიდი ზომა თქვენ შეგიძლიათ, აი ჩაულებროთ ადამიანის ზომა რო იყოს, აი მე სადღაც მივუმატებთ კიდევ ერთ 5 სანტიმეტრს, 4 სანტიმეტრს დიამეტრში. აი ამ ხელა უნდა იყოს. კი ვითომ თოჯინის ქუდია, თოჯინის ბერეტი. ახლა ნახეთ რას ვაკეთებ. მივაღწიე გარკვეულ რაოდენობას, უკვე რიგების რაოდენობას და გარკვეულ, ასე ვთქვათ, ფართობს და მოიქსოვა აი ასეთი ბრტყელი ნაქსოვი, ნახეთ. ხედავთ? აი ესეთი. და ეხლა ჩვენ უნდა გავაკეთოთ ასეთი რაღაცა. ვქსოვ ყველა თვალს. ა და რა შეიძლება, აი ეს თვალი კი უნდა დავნიშნო ერთი წამით. სანიშნეთ ვიყენებ. ახლა ვიგაჩვენებთ რას. აი ნახეთ, სპეციალურად მაქვს აი ესეთი ბულავკის მსგავსი. ეს დაგვჭირდება ახლა რომ მოვნიშნოთ საზღვარი, საიდანაც უნდა დავიწყოთ, რომ არ უნდა მოვაკლოთ თვლებით, არც უნდა მოვუმატოთ. აი მაგათად აქ. ერთი წამით და მოგრო. და უფრო კარგად რო გამოშდეს, ხა ვარდისფერზე ვარდისფერი ბულოკა კარგად არ ჩანს. აი მაგათად ლურჯი ავიღოთ. ლურჯი ასე და ის. აი ლურჯი. ეს ანუ რატო დავნიშნე ახლა ეს? ეს იმიტომ დავნიშნე, რომ აი ეს მთელი რიგი აქედან რომ დავიწყებ აქამდე უნდა მოვქსოვო ჩვეულებრივად, არც უნდა მოვუმატო, არც უნდა მოვაკლო. ეს იქნება საზღვარი, რომ შემდეგ უნდა შევკეცოთ ეს ბერეტის მეორე მხარეს ვიწყებთ. დავიწყე. არც ვუმატებთ, არც ვაკლებთ. ჩვეულებრივად ყველა თვალში ამოვიყვანთ აი ესეთ ნამატიან თვალს. ნამატიანი თვალი ქვია ამას. ერთი ნამატი და აქ ჩავუყრით. აი ეს. ეხლა მე მოვქსოვ ამ რიგს აქამდე და ჩაგერთვებით შემდეგ. ნახეთ ახლა, ესე იგი, მოიქსოვა ერთი რიგი სრულიად ჩვეულებრივად, არც მომიმატებია თვალი, არც მომიკლებია, ერთი რიგი მხოლოდ. შემდეგ უკვე ვიწყებ ახლა. ვიწყებ თვლების მოკლებას. ვიწყებ თვლების მოკლებას, რომ ასეთივე ბრტყელი იყოს ბერეტის მეორე მხარე.
ბერეტის მეორე მხარე. აი ნახეთ ახლა. ახლა უნდა მოვაკლოთ თვლები. მოკლება კი ასე ხდება. ამ ნაწილში ვუმატებდით. ახლა ჩვენ უნდა მოვაკლოთ, რომ პირიქით მივიღოთ აი ასეთი. აი ნახეთ, აი ასე გადაეხვეს და დაეფინოს აი ამ ნაწილს. შეხედეთ მოკლება როგორ ხდება. აი ერთი დაუსრულებელი თვალი. მეორე დაუსრულებელი თვალი და აი ამ სამ თვალში უნდა გამოვიყვანოთ ერთი თვალი. აი ეს. მოვაკელით. ჩვენ შეგვიძლია ამის მიხედვითაც გავაკეთოთ. ნახეთ, აი აქ ვხედავ რომ მომატებულია. ამის ქვედა რიგში. იმიტომ რომ ხო გახსოვთ, ეს არის გამყოფი. აი ამ ორ ნაწილ შორის, ამასა და ამას შორის. აქ არის მომატებული. მაშინ ჩვენ აქ უნდა მოვაკლოთ. აბა კიდევ სად არის მომატებული? აი აქ. აი აქ არის მოკლებული. ой бодиши აბა სად არის აქ მომატებული? მივყვეთ. აი აქ არის მომატებული. გავაგრძელოთ. მივუახლოვდი. აი აქ არის მომატებული და ამის თავზე უნდა მოვაკლო. ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ ზუსტად ერთნაირად მოხდეს აქ მომატება და აქ მოკლება, რომ აი ეს ზედანაც, ეს ქვედანაწილი უფრო სწორად, ეს ხო ბერეტი იქნება. ეს ხო იქნება ბერეტი, ხო? აი ქვედანაწილი ზუსტად სინქრონულად იყოს აი ამისი მოპირდაპირე მხარე, დაეფინოს ერთმანეთს, დაეფინოს ეს ორი ფსკერი, ასე ვთქვათ, ორი სიბრტყე. სად ვართ? ესე და ესე. გამოვიტანოთ. ой გამოვარდა. აი ეს ნახე. ძალიან გავიგრძელდა საუბარი. Ну, ფაქტიურად ჩავწერე მთელი ქსოვის პროცესი. შვენიერი გაკვეთილი გამოვიდა ნაწყვეტების გარეშე. სად ვართ კიდე მომატებული? სად არის? აი აქ არის მომატებული, აქ და აქ უნდა მოვაკლო. აი მოვედი აქ ამის თავზე, ახლა მოვაკლებ. ორი არასრული ნამატიანი თვალი და ესე ამოვიყვანე. აი ესე.